გამოვაცხადეთ ნეოფესტი, სადაც გვინდოდა რომ ყველაზე აქტიური და ყველაზე გამძლე ის ადამიანი გამოგვევლინა, ვინც არ შეუშინდა ამ გამოწვევებს, რომელმაც შეძლო და ყველა პროექტში ჩართვა მოახერხა, მათ შორის მიეღო არა მხოლოდ ინფორმაცია, არამედ მხარდაჭერა გამოეცხადა ორგანიზაციისთვის და ეს არის ლიკა თოთლაძე. დავაჯილდოვეთ ერთ-ერთი მონაწილე ამ პროექტის, რომელიც გამოირჩეოდა მთელი წლის განმავლობაში ორგანიზაციასთან აქტიური თანამშრომლობით და ვფიქრობთ, რომ ეს იქნება მისთვის კიდევ ერთი სტიმული იმისთვის, რომ იყოს უფრო მეტად აქტიური მოქალაქე. სრულად მოულოდნელად გავხდი ნეოფესტი 2025-ის გამარჯვებული. ჩემთვის ძალიან მოულოდნელი იყო და სასიხარულო, რადგან წლებია ამ პროექტებში ვარ ჩართული, მოხარული ვარ, რომ ვიღებ იმ შესაძლებლობებს და გამოწვევებს, რაც ამ ორგანიზაციამ მომცა მე. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის.